Ჩემი მიდა მიულოცო სრულიად საქართველოს ასე წარმატებული გამოსვლა ჩვენი ძიუდოისტების გაგან დღევანდელი შედეგი უშად გვაძლევს ჩვენი მომავლის ხედვას რომ ჩვენ ძიუდო ახლო მომავალში კიდევ უფრო დიციპლინას ეს იყო ძალიან დიდი წარმატება ჩვენი ძიუდოისტების შეიძლება ითქვას საქართველოს ისტორიაში ქართულ ძიუდოში სრულიად ახალი ისტორია დაიწერა და მე მიულოცავ აბსოლუტურად ყველა სპორტსმენს დიდი მადლობას გადავხდი ამავე დროს სხვათა კულტურის ფედერაციას იმისთვის ასეთი მნიშვნელოვანი და კარგი ორგანიზებაზე ასეთი დიდი შედეგი ჩამოიტანეს საქართველოში. დიდი წარმატება ჩვენი ახალგაზრდა ძიუდოისტების. ისიც კიდევ კარგია, რომ აქ ერთ-ერთი მედალი იყო გოგონების, 6 მედალი მოპოვებული არასდროს არ ყოფილა და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს საუკეთესო ცვლამოდი, საუკეთესო მომავალი თავობა გვაქვს და ფიქრობ, რომ შემდგომშიც უნდა ველოდეთ დიდებში საუკეთესო ნაკრები დადგეს. ეს ბიჭები ისეთები არიან, რომლებსაც შეუძლია ფაქტი რა თუ თავის ფხრებზე აიღოს მომავალი ძიუდოს ძირითადი ნაკრების შემადგენლობა. ასე რომ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იყო უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც საქართველოს ნაკრები ასეთი წარმატებით გამოდის ახალგაზრდებში. თავაწეული ბრუნდები სამშობლოში და გულოცავთ სრულიად საქართველოს ამ გამარჯვებას წლების წინ ფედერაციის მიერ დასახულ მიზანსა და გუნდის რუტინულ მუშაობაში ორის არსებულმა კონტრასტმა დროთა განმავლობაში საკმაოდ კაფიო კონტური გამოსახა ამ გამარჯვების სახით და ჩვენ დღეს ვიმკით იმას, რაც წლების წინ დავთესეთ, რომ არა რასაკვირველია, მინდა ხაზი გაუსვა სახელმწიფოს როლსა და მხარდაჭერას წლების განმავლობაში გაზრდილმა ბიუჯეტმა მოგცა იმის საშუალება, რომ დროთა განმავლობაში გვეფიქრა არა მარტო ეროვნულ ნაკრებზე, არამედ ნაკრებს მიდგა იმ ახალგაზრდა თაობისთვის, რომლებიც დღეს უკვე არა მარტო ქართული ძიუდოს, არამედ საერთაშორისო ძიუდოს ისტორიაში შევლენ ოქროს ასოებით. მათ საუკეთესო წვრთნელები ყავდათ, საუკეთესო სპეციალისტები, ფსიქოლოგები საუკეთესო ადგილებში ემზადებოდნენ და ჩვენ ასაკვირველია ვიცოდით, რომ დღეს დადგებოდა ეს მომენტი. გავამარჯვებესებდით იმ რეკორდს, ასაკვირველია ველოდით ამ წამს. ეს არის გუნდი, რომელმაც ეს ყველაფერი დაიმსახურა და ერთი თვის შემდგომ ჩვენ უკვე გვაქვს სოფლიოს ჩემპიონატი და ვესწრებით იქაც დავამტკიცოთ, რომ ეს გამარჯვება შემთხვევითი არ ყოფილა. საერთო ჩათვლაში ჩვენ გავედით პირველ ადგილზე, მინდა ხაზი გაუსვა ქალთა ნაკრებს და ეთერლი პარტელიანს, რომელმაც როგორც იქნა და მოიპოვა ნანატრი ოქროს მედალი ქართული ძიუდოს ისტორიაში და ვიმედოვნებთ, რომ ის ჩავარდა, ასე ვთქვათ, აღმოიფხრება და თვითონ ევროპის ძიუდოს კავშირიც იმედის თვალის შემოგვყურებს და მათ რასაკვირველია უხარიათ, რომ ქართულ ძიუდოში, ქალთა ძიუდოშიც ასეთი ძრები არის. მადლობა დახვედრისთვის. შეფასებით, უმაღლესად შევაფასებთ, მაგრამ იმის დაფიქსირება მინდა, რომ გუნდი ოპტიმალურ ფორმაში არ ყოფილა, წინ მსოფლიო ჩემპიონატია და ამ შედეგის გაუმჯობესებას კიდევ ერთხელ ვესწრებით, რეკორდული შედეგით ჩამოვედით, გახარებულები ვართ უკვე, მაგრამ ეს არ არის მაქსიმუმი, ეს არის ჩვენი დასაწყისი. ეს არის ჩვენი მინიმუმი და ვაგრძელებ წინ რეკორდებზე წასვლას და მოხსნას რეკორდების კიდევ ერთხელ ჩემი გუნდი ბერჯერ მოხსნის რეკორდს. პირველ რიგში მადლობა მინდა მოუხადო ჩემს გულშემატკივარს, ჩემს ხალხს, ჩემს ოჯახს, ხალხში დგომისთვის. რაც შეეხება შეჯიბრს, იყო ძალიან ძლიერი შეჯიბრი, ემოციურად დატვირთული, განწყობა იყო საბ
ვიბრძოლო ჩვენ სპორტამდე ვიბრძოლეთ და მივახცე სასრულო შედეგს. საერთო ჯამში მოიპოვეთ 6 ოქროს მედალი, 1 ვერცხლის და 2 ბრინჯაოს მედალი და ძალიან ბედნიერი ვარ, რადგან ქართული ძიუდოს ისტორიაში ესეთ რამე პირველად მოხდა, რომ ყველა წონით კატეგორიაში მოიპოვეთ ოქროს მედალი და უბედნიერესი ადამიანი ვარ დღეს. პირველ რიგში და ვთქვა, რომ ძალიან სასიხარულოა ესე ძლიერ ტურნირზე ოქროს მედალს რო აიღებ, ძალიან მეხარია, რომ უცხო ქვეყანაში საქართველოს ჰიმს აჟღერებ და თან გუნდურშიც ავიღეთ მესამე ადგილი და ძალიან მეამაყება ეს ყველაფერი. მინდა ვთქვა, რომ პირველი ქალი ძიუდოისტი ვარ, ვინც გახდა ევროპის ჩემპიონი და ძალიან მეხარია. სასიხარულო ფაქტი დადგა. ესეთი შედეგი მართლაც არ ყოფილა, რეკორდული მაჩვენებელი ავიღეთ ოქროების რაოდენობით და რამაც ეს განაპირობა, ეს ის თაობა, რომელმაც ძიუდოს მიუძღვნა თავი. ერთ-ერთი მე იმედი მაქვს, რომ კიდე იქნება ესეთი ბევრი თაობები ქვეყანაში, ჩვენს ქართულ ძიუდოში, ქართულ სპორტში, მაგრამ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს ის თაობა, რომელმაც თავი მიუძღვნა ძიუდოს და აი ამ მიძღვნილმა თაობა გამოიტანა ეს შედეგი და მივიღეთ ეს რაც მივიღეთ. რომ გითხრათ, არ მოველოდეთ ამ წარმატებას, მოველოდეთ, რადგან შარშან იგივე ასეთი რანგის შეჯიბრებაზე თარელი პარტელიანმა მხოლოდ ფინალურ შეხვედრა დათმო და წეს უკვე იმედი ჰქონდა, რომ ოქროს მედალს აიღებდა და გაამართლა ეს მოლოდინები და ამასთან ერთად მან მოახერხა და თავისი შესანიშნავი გამოსვლით გუნდურ ჩათვლაში და პირად ჩათვლაში 8 შეხვედრიდან 8-ვე სულთა გამარჯვებით დაასრულა და ტურნირის საუკეთესო სპორტსმენად დასახელდა. ეს არის ძალიან საამაყო და სასახელო და იმედი გვაქვს, რომ შემდეგ ეთერელი პარტნიორი არაერთხელ გაგვახარებს და ოლიმპიურ არამარტო ლიცენზიას, მედალსაც ვაჩუქებს.